Sagabam shvidobi, ses aris kurieri 6 saatze akhlambebs tamta gazashvili gagatsnobt. Წინასწარი პატიმრობა უკვე შეუფარდა სკოლის ბუღალტერს, რომელიც ფულს აზარტული თამაშების ანგარიშებზე რიცხავდა. ქალი პოლიციამ 140.000-ზე მეტი ლარის მითვისების გამო დააკავა გამოძების ინფორმაციით ადიგენის სოფელ დერცელის სკოლის ყოფილი თანამშრომელის სასწავლებლის ბიუჯეტიდან. თანხებს საკუთარ ანგარიშზე რიცხავდა, ამის შემდეგ კი ფულს ძირითადად თამაშისთვის იყენებდა. ვანო გავაშელი არკვევს დეტალებს. ვანო, რას ამბობენ სკოლაში? Scolis directorii aris pieri romelmat garcuia faktisha sahebrum scolis angarishtani kargevo da garcuol tanhebi taiechda mashemde grats mas surda scolis tvis garcuol inventari shezina tumca es ver shezlo ikna gamdinare rom angarishi iqo dablokil da masse ari iqo shesabamisi tanha man es informatsia gadaamotsma gantlebis saministrostan da aseve banktan ris shemdegat datsmunda fakti rom angarishtan gamkrali iqo garcuol tanha amis shemdeg man informatsia miatsoda resurscents da gantlebis saministrom gantlebis saministrom რომკი თავის მხრივ დაიწყო მიმართა პროკურატურას საგამოძიებო უწყებამ დააკავა 28 წლის ქალი ბუღალტერი რომელიც სკოლაში 2016 წლიდან მუშაობდა გამოძიების შედეგად დადგინდა რომ ეს ადამიანი პირად ანგარიშზე რიცხავდა 10.000-ობით თანხას და იყენებდა პირადი მიზნებისთვის მათ შორის აზარტული თამაშებისთვის ვადგენთ ბიუჯეტს ბალანს ვაკეთებთ Am cizeu da dau șoțul la gasi cu ce îmi pare des amonatele saban cu amonatele. Mă conda cu la fel de justa. Da turmes că calbe buni o cam așa și așa împărți. Magazin am conda șase căduri. Să cancelariu de sfadă sfadă nu te vei. Omul este unda ce a gurit ca. Chiar își cuțește dau șoțul și am dat bloc atanca. Dau de central lucrăși. Oda mi-a spus că așa că mai este tanca. Nu te tun dau de cu tram. Ramzin tău gol tanca angajat să mă dau de. O să mă stau cu tia Mere miigodu testire baze COVID. Chavita sakmarisi tanxob zaan da maitva da miigia monro bakshia monatsi da amushta qola pesh. Khanda khan 1 laris konda gadarisqule khanda khan ravi 10000-is konda 5000 ar zustat konkretula tsifrebi ar makhsus. Magram iqo ragas garkveuli tanxebi da es qola tanxebi iqo savaraudo tavis angarisen aritsxi. 28 წლის ბუღალტერის აღკვეთხონისებაზე იმშელა საქალაქო სასამართლომ, ახალციხის საქალაქო სასამართლომ მოსამართლემ გაითვალისწინა პროკურატურის შემდგომობა და ქალი დატოვა წინასწარ პატიმრობაში. Შეფარდებული ბრალდებულის მიმართ აღკვეთხონისების სახით პატიმრობა, არსებობდა საფრთხეები, რომელიც გაითვალისწინა სასამართლომ და ეს საფრთხეები იყო, თქმა უნდა, უწყვეტი ხასიათი, რომელიც მიმდინარეობდა 2019 წლიდან 2021 წლამდე პერიოდში, ასევე არსებობდა მიმალვის საფრთხეებიც და მოწმობზე ზემოქმედების საფრთხეები. Აი ამ საფრთხეების გათვალისწინებით სასამართლომ შეუფარდა მას აღკვეთხონისების სახით პატიმრობა. Ar არის გამორიცხული რომ დამნაშავე პირთაც გაიზარდოს ამ კუთხით გაგამოძიება უწება აგრძელებს მუშაობას იმ შემთხვევაში თუ 28 წელი ქალს დაუმტკიცდება დანაშაული მას 7-დან 11 წლამდე ვადით თავისუფლების აღკვეთა ემუქრება Madlova Vano Gavasheli saubrovda pirdapir eterši. Kurdul samqarostan kavshirshi mqopi chra piri daakave spetsoperatsia Tbilisi ajarashi imeretsa da samegreloshi chatarda damatabit brali kidev 7 pir tsauqenes gamodzebis informatsiit. Dakavebulebi finansuri davebis gadatsqotis miznit egre tsodebul kurdul garchoebs atsqobden ukavshirdebodnen sazvargaret mqop kriminalur avtoritetebs. Shiragasakmede samministrom am sakmis operativuli masalats gaasajaroba. Вообще допустил, чтобы вас можно было вас, блядь, видеть, вас, блядь, что квартиру до сих пор не заложили. Ника, что там вас о тебе говорил? Как, блядь, сюда Нику тебя вас жду через два дня, не дай бог, вас они будут деньги. Дадгинда, ром дакавебули курдули самқарос цевреби, да курдули самқарос сакмянобис хардамчери. Მოქალაქეებს შორის არსებული ფინანსური დავების მოგვარებისა და პირადი სარგებლის მიღების მიზნით საზღვარგარეთ ყოფ კანონიერ ქურდებს უკავშირდებოდნენ, რომლებსაც ბრალი დაუსწრებლად წარედგინათ. ფინანსური დავების გადაწყვეტის მიზნით
მრავალდებულები, ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებს აწყობდნენ, რომლებსაც მოდავე მხარეები წესდებოდნენ. მრავალდებულები, ეგრეთ წოდებულ ქურდულ გარჩევებზე მოდავე მხარეების პოზიციებს ისმენდნენ. Შემდეგ ქურდული ტრადიციების შესაბამისად გადაწყვეტილებებს იღებდნენ და ერთ-ერთი მოდავე მხარისა და თავიანთ სასარგებლოდ განსაზღვრულ დროში გარკვეული თანხის გადახდას აკისრებდნენ. ვადის გადაცილების შემდეგ კი ეგრეთ წოდებულ საჯარიმო თანხას თხოვდნენ. Zimercheva Turkeci, Kalak Trabzotan, Mohtari Autosak Zoshem, Hoses Dashaubuli, Irti Pacient, Zmut Gomareva. Avarisha de Gat Glinica și Susakartulos Hutimo Kalak Gada, Oanesertim Xavri Adgulza Daihuba. Dashaubule Biguia Ramit, Acharis Jandasus, Ministru Mamoina Hula. Ușin Trabzon Tanahos, Mohta Autosak Zoshem, Trova, Imkopeboda Ekusim Xavri, Machoris Irti Garda Itsola. Ხუთი პაციენტი აგზელებს თურქეთის სამ სხვადასხვა კლინიკაში მკურნალობას, მათ შორის ერთი მდგომარეობა რჩება მძიმე, მას აქვს ქალატვინის ტრავმა და მრავლობითი მოტეხილობები. დარჩენილი 4-დან ერთი პაციენტის მდგომარეობა მსუბუქია და ის დღეს დატოვებს კლინიკას, ხოლო სამი პაციენტის მდგომარეობა, მათ შორის ერთი მამაკაცი და ორი ქალბატონი, საშუალო სიმძიმის რჩება. ისინი საჭიროებენ კლინიკაში დინამიკაში მეთვალყურეობას და გადაუდებელ მკურნალობას. Საქართველოს მოქალაქეები არ იყვნენ ერთი ოჯახის წევრები, თუმცა ერთ საქმეზე იყვნენ წასული. Თბილისში ვიზიტი უკვე დაასრულა ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მრჩეველმა. დღის განმავლობაში მან რამდენიმე შეხვედრა გამართა შტატების დეპარტამენტის მაღალჩინოსანს პრემიერ-მინისტრმა. უმასპინძლა მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით მხარებმა განიხილეს ორ ქვეყანას შორის არსებული სტრატეგიული პარტნიორობა. ამასთან ისაუბრეს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მძიმე ვითარებაზე. განიხილეს რეგიონული უსაფრთხოების საკითხებიც. Მართლმსაჯულების მიმართულებით არსებული გამოწვევები, გახმაურებული საქმეები, მათ შორის ნიკა გვარამიას დაკავება და დემოკრატიის ხარისხი. Სწორედ ამ თემებზე ისაუბრეს ოპოზიციური პარტიების ლიდერებმა სახელმწიფო დეპარტამენტის მაღალჩინოსანთან. დერეკ შოლესთან ხელისუფლების ოპონენტების შეხვედრა 1 საათზე მეტხანს გაგრძელდა. Მირიან გორგოძე გაგვაცნობს გაკეთებულ განცხადებებს. Მირიან, რაზე გაამახვილეს ყურადღება ოპოზიციონერმა პოლიტიკოსებმა? Martorii partiei წარმომადგენლებმა შეხვედრის დასრულების შემდეგ განაცხადეს, რომ strategiul partnerebs ფაქტობრივად აღარ აქვთ შეკითხვები იმ საკითხთან დაკავშირებით, რომ ქვეყნის ხელისუფლების ქმედებებს ზოგადად ქვეყანაში დემოკრატიული განვითარება უკანასკნელ მიხავთ და ასევე ხელისუფლების ქმედებები, როგორც ოპოზიციონერი პოლიტიკოსები აცხადებენ, აშორებს ზოგადად ქვეყანას დემოკრატიულ ორბიტას. Ოპოზიციონერი პოლიტიკოსების შეფასებით strategiul partnerebs aqt informatsia srulad imis shesakheb tu ra protsesebi vitardeba kveqanashi, tumtsa amis paralelodrat iseni atskhadeben rom zalen kargi shesadzlebloba iqo martvis rom kidev etkhel shekhvnen stumars romelits Washingtonshi magal tanamdebobas ikavebs da khondat shesadzlebloba mieetsodebinat informatsia im protsesebis da ambebis irgliv romelsats opozitsioneri politikosebi qvelaze mnishnolovat tvlian ამ მომენტისთვის. Ასევე ოპოზიციონერი პოლიტიკოსები აცხადებენ, რომ მათ აქვთ რწმენა იმასთან დაკავშირებით, რომ სტრატეგიული პარტნიორები გადადგამენ კონკრეტულ და რადიკალურ ნაბიჯებსაც, რათა საქართველოში ვითარება შეიცვალოს. ჩვენი საერთაშორისო მთავარი პარტნიორები ამერიკის შეერთებულ შტატებში, რა თქმა უნდა, არა უბრალოდ ისმენენ იმ პოზიციას, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია პარტიების თავმჯდომარეებს და სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებს. მე ეჭვი არ მეპარება, რომ კონკრეტული ნაბიჯები, კონკრეტული ქმედებები იქნება მათ მხრიდან გადადგმული. როდესაც ჩვენ გაქვს მიტაცებული სახელმწიფო, აღარ არსებობს მაგიდაზე ინსტრუმენტი, რომლის მეშვეობითაც ჩვენ მშვიდობიანად და დემოკრატიული მეთოდებით შევსვლით ხელისუფლებას და ესეც ძალიან კარგად ესმის. იყო საუბარი ძალიან მკაფიო გზავნილებზე, რომელიც უნდა იყოს ამერიკის მხრიდან მეორე. ეს არის საუბარი, რაზეც უკვე ამერიკული მხარეს და ყველა მსჯელობს, ეს არის წინაპირო პირობადებული დახმარებები. რა თქმა უნდა, ნიკა გვარამიას საკითხი ჰქონდა. გვარამიას საკითხი დაისვა. Bunebrivia da, nu concretul la desematim hrida namaze comentare biar copila pirda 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 pirda. Cioen hoved strategiul partnerebs rom, ardat ovon, ქართველი ხალხი მარტო, მოსახლეობა ქართველი ხალხი მხარს უჭერს ქვეყნის
eurointegrației proces. Mă interesează cuela politicuri partii să măsăze bădă ich megoni 7 turma partia vigavi zarmodigle satitaot mousmina qualas. Mavi shebasebebshi qaqanashi raxtiba magasada kavshebti kha principuli gasqoi pozitsiebshi ar qopila. Mă interesează rashebe amerikam gaaketos da masada kavshebti kho chven mkhidan ragat pozitsiebi dafiksirebuli. Pe martul partidului წარმომადგენლები bine, bine, ațchadebem drum, ai concretul ei, sacme, bi, romelta, rogocina, sobri, va se vedea, martul ei, bi, națele șefa se bași, visini are tahme, bian, oponenteps, virșe itanen, raimetul ei, bas, sacartolo, da strategii, uli partniori, bi, surte, tobași, am concretul șem, tobași, ki, iulis, kweba, sacartolo, sada, americi, șerte, boli, state, bi, sam, ci, dro, partniorului, urtier, tobara, ceheba, zugadet, poziționire, bas, martul ei, partidul lidere, bi, apixire, რომ ქვეყანაში მიმდინარე პროცესებთან, დემოკრატიულ რეფორმებთან და ამ მიმართულებით განვითარებასთან დაკავშირებით ისინი მჭიდრო კონტაქტს ინარჩუნებენ საერთაშორისო პარტნიორებთან და ასევე მართველი პარტიის ლიდერების შეფასებით ქვეყნის ევროატლანტიკურ კურს საფრთხე არ ემოქრება. Თუ კი საკითხი უკავშირდება რეფორმას, მათ შორის სასამართლოსთან დაკავშირებით, სხვა საკითხთან დაკავშირებით, რა თქმა უნდა ჩვენ ამისთვის მზად ვართ და მართავთ კიდეც კონსულტაციებსაც და რჩევებსაც ვიღებთ, რომელიც უკავშირდება შემდგომ ნაბიჯებს ჩვენი ქვეყნისთვის. მაგრამ ერთი кейსი ვერ გახდება განხილვის საგანი მარტივი მიზეზის გამო. Არ შეიძლება მქონდეს თქო კონკრეტულ საკითხებს. Magali, rangis diplomatii are și amusuri, ce mi-a spus, așa, este naudul la dar, sau sahar, hardagera, ce mi-a spus, nu-i hazogado, e bis, da, în cursul somelic, sau sa veburi, ce mi-a spus, hali suflebas, am uitat, schadia, ce mi-a spus, intensiuri, da, activuri, comunicația, ce mi-a spus, sa eta, șori, so partnio, reptan, ce mi-a spus, titori, sakit, se matan, guaus, consultație, bila sa curuele, da, sa aris, bișnelovani, zusta, dimșuri, da, gamo, din ariu, de sa stres, au sa cartolos, palaze, didișe, sa zleboloba, rom, da, palaze, aholos, რომ გახდეს სრულფასოვანი წევრი ევროკავშირის. America și Republica Ștatului Sahanzipo Divnis, politicuri mărcevele, urdriane vizite tim copeba. Tabiliși, iz dres, ucve datoveps, Sakartolos de Dakalax, da, tbilisi den gaim gzavreba Londonși. Madloba Mirian Gorgodze sau obrovda pirda pereteșe. Opoziția stă în șehodris paralelurat gaimerta acția performanței adgălză jurnalistă bișei Crivnel Matnika Gvara Miezda ca oiba ga protestez mitanez țărilic romelit Derek Șoles tu sunt gadaițat. Tekstii sau barea imezărăm cu ganași media tau suplebe izhutăba. Ce mi-a rom Derek Șoles, gadaucet, Anthony Blinkenis, Mrčevel, se țărilic, ușual, drum, am pirda bir moahe, că sunt saham tipom divans, თავად გადასცეს ეს დოკუმენტი, სადაც ნახლად არის აღწერილი, როგორ გვიდავს ხელისუფლება თავისუფალ სიტყვას ამ ქვეყანაში. ყველას უნდა გავაგებინოთ, სადაც კი ხმა მიგვიწვდება, რამდენად უკანონოდ მოხდა ნიკა გვარამიას დაკავება, რომელიც გაუშვეს ციხეში იმ საქმის გამო, რაც ჩვენი კანონმდებლობით მე სახალხო დამცველის სიტყვებს დავეყნობი, არ ითვალისწინებს სასჯელს. Ucă meu tretre rusavis metor mete pe intențiuri dat să se bulebe și imcopeba nica gvaram, ea este scoba na copia mea în ahula de media sutrarum, Vadimir Sandrum de Arox televizori. Ori prioritatea lui Sakit, care a listuit un magan gamoho, Esari Mihail Sakaș, și Jam Teobi, Gomare Obameore, Sakit, care a listuit aseve, Talian Mișnogovani, da, Talian. Prioritetul e, s-a arătat cum unda, tavari arhi, ce-am trebuit să stau să-ți cargadari, televizorii arari, arari, șetanili, tres, ubednieri si igor, ubednieri si igor, șema udanis, bališi, albat, șem de ghișena zeni, misi, ikneva, televizorii. Clinica Șerceba Mihail Saakashvili, Mastan Ghiuli Alasania, im copeba copilii prezidenti, dedek ma copilii achimebis mkurnalobit, tumsa imis gamaro, pacientis jamteloba ar umjobesteba, ojahis mtaur mothonat klaus azvar garet gada cu anar ceba. Viva medis clinica și Mihail Saakashvili, mis matana gundelma, e ca herheul zemat moina hula politicos, is ganmerta bi Saakashvili se veri, repsakop samestan, cartule bulia sa medicină, dați se bulia bași șesulis proces, iar în știu sakit se, isa obra ex-prezidentis upleba damțolmat. Nișolovanii ru iicodet rom. Zalien cum a copilul va reiki mebit. Ai coila perida tuketeba. Mie picurul zalien sora tuketeba. Ubralot adamien sa. Zimem gomare uba zalien bevri diagnoze da bevri camucleva sa ciro. Ai esrat zavina ke esarida. Es gzel de bada arbici ek magram. Magram. Es arțului sa im ziritat mizesi. Cita ima zro adamieni. Verjams. Verjams. Verigips sa gops. Ciro coeba.
Acuvis regimul arăgat genia, veran arisacuvis isueri repsa, aris normal dur palatashi, magram danarceni dat zaliem mișnelovania, rogormim dinaros conalovis procese, raspicroben diagnostan da caușe, rogoria bima me dispoziția, am șesa ca para period. Velodebit, virat si stare cu aspe, intensuri sam sa hoide, na anromel mi sva, cine unic izgani, mi sunt sa va drago sam spus, mi se smiese, ce s-a zgubit broșe, mi sunt esnișnaus, efecturat, uarist kmas, advocatul stan, șefodul suplebaze. Ucraina și Kidev Orus Jariskat sa samartleben, orive Madgan Matavi Damne Shavetsno. Alexandr Bobikins, da Alexandr Ivanov, su Ucrainis teritoria za dasahlebuli punktebis, gradivs tipis raketami da bombose da vebian. Matr vidian 12 lamde patim robaim ukremat. Kidev erti rusi samkhedros morgis khdomets gaimarta, 21 clis Vadim Shishimarin, 72 clis ukraineli mokalakis mklolobase da vebian, mokalake velosipedit gada atgildeboda. Khdomas moklulis tsoli dazaralebuli statusit estreboda da man chvenebats misca. Acest dros 21 წლის რუსმა ჯარისკაცმა დაღუპული უკრაინელის ცოლს მოუბოდიშა და ახსნა სროლის მიზეზიც. Როგორც ცნობილია, რუს ჯარისკაცს სამუდამო პატიმრობა ემუქრება. აღსანიშნავია, რომ დღეს უკრაინაში უკვე სამ რუს სამხედრო სასამართლობენ. სამივე მათგანი ბრალდებას ეთანხმება და თავს დამნაშავედ მიიჩნევს. Gavșești, rodesat srola da sulda, kuchași gamovădi da vnahe ce mikmari, iz ukoem kudari igom, tkuia tavșik konda mohedreli. Urili David gada amdros mezoblebic gamovitnen. Mesmis romi samhedro adaromis asrulebs bdzanebas, magram ratom ar gai srola haerši. Iz tihăși unda čačdes da ik mteli cxovreba gataros, imiz gamorac man gageta, magram tumas azostalis mtsolebši gaguclujan, mec ina agmdegi arviknebi. Mă mesmis rom tkven ver mapatiebt, magram me mainz gtkhot patiebas ceckhlis gakhsnis brzanebaze uari, tkvis shemdeg sva jariskatsma mukharistonit mibrzana srola. Imis mtkitsebit rom me mat vghalatobdi. Me ar mindoda misi mokla, me es imitom gavakete rom chemtvis tavi daenebebiat. Azovstalidan gamoqvanil daqrl samkhedroebs tsiteli jvari aghritskhavs. Organizatsiam shesvamisi gantskhadeba gaartsola, tumsa tekstchi sva detalebi ar qopila. Mariupolis Poladis karkhnidan gamoqvanili jariskatsebis bedi ise utsnobia, Kievi urtsmuneba rom samkhedroebis evakuatsiis protsesi akhlats gzeldeba. Amushaobulia Kremlis propagandistuli mankanats. Rusetis tavdatsis uzgeba atskhadebs rom 16 maisidan tqvet chabarda karkhana Azovstalshi mqopi 1730 boeviki, matchoris 80 daqrli. Am tsnobas dezinformatsias uzoda Ucraina, Poladis karkhnidan evakuatsiis shesakheb, saubroben Azovis mebrzolebits. Azovstalis karkhnis teritoriaze mqopebidan, bevri madgani gaiqvanes, svadashoris aramkholod Azovis batalionis, aramed 21 da 26 brigadebis tsarmomadgenlebits. Shesadzloa sva natsilebidanats, eseni qvela daqrilebi ar arian, aramed mkholod isini, vints umzimes mdgomareobashia. Jerjerobit bevri siakhli ar gvaqs, vitsit rom isini tsotskhlebi arian da zogiert samedicino dakhmareba utardeba. Samtsukharot, es aris mteli informatsia rats gvaqt. Ucraina și Mohtari omis daneshaulebebis daushjelobis tsinaagdeg brzolam satavrit rezolutsia Evroparlamentma moamzada. Dokumentchi saubaria Rusetis isetkmedebebze, romelits qvela saertashorisso normas arqvebs. Evroparlamenti moutsodebs qvela satanado organos daekhmaros Ukrainas daneshaulebebis gamodzebasa da Putinis rejimis dasjashe. Vinaidan evrokanondeblobis shefasebit tsoret Vladimir Putinia qvela daneshaulze pasufizmgebeli. Amastan komissias aks sakanondeblo tsinadadebats, romlis mikhedvit Eurojusts sheidzleba sheinakhos Ica bulebebi da paktebi, rata pasalebtan tsudama samomavlot qvela sasamartlos kondas. Ადამიანები, რომლებიც უკრაინაში ჩადიან, სისასტიკეს უნდა იყვნენ პასუხისგებაში ამ დანაშაულებისთვის. Კომისიის მიზანია, უკრაინაში ჩადენილი დანაშაულები იყოს გამოძიებული და დამნაშავეებს დაეკისროთ შესაბამისი სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა. ასევე გვაქვს კონტაქტი უკრაინის იუსტიციის მინისტრთან და პროკურატურასთან, რათა ვნახოთ, რას მოითხოვს უკრაინის ხელისუფლება სისხლის სამართლის გამოძიების ჩასატარებლად. Მოხარული ვარ, რომ 11-მა წევრმა ქვეყანამ ასევე დაიწყო გამოძიება უკრაინაში ჩადენილ საერთაშორისო დანაშაულებთან დაკავშირებით. Ევროჯასტმა ასევე გააძლიერა თანამშრომლობა სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოსთან, რომელიც ახლა სრულად არის ჩართული ერთობლივი გამოძიების ჯგუფში, რაც პირველი შემთხვევაა სასამართლოს ისტორიაში. კომისიამ ევრორეგულაციაში ცვლილების შეტანის საკანონმდებლო წინადადება მიიღო. ეს არის მნიშვნელოვანი ნაბიჯი იმის უზრუნველსაყოფად, რომ სააგენტოს ჰქონდეს აუცილებელი იურიდიული საფუძველი გენოციდთან, კაცობრიობის წინააღმდეგ ჩადენილ დანაშაულებთან და ომის დანაშაულებთან დაკავშირებით.
ანგაჟირებული მტკიცებულებების მისაღებად და შესანახად. 1945 წელს ნაცისტური გერმანია დამარცხდა და მისი სისასტიკე გამოვლინდა, რაც ნიურნბერგის სასამართლო პროცესზე დაგმეს. უხილავი კავშირი საბჭოთა კაგებისა და რუსეთის ამჟამინდელ ხელმძღვანელობას შორის ასევე აშკარა ამ დანაშაულებებში. გენოციდის მემკვიდრეობა თაობიდან თაობას გადაეცემოდა. ამ აღმაშფოთებელი დანაშაულებისთვის არამხოლოდ ჯარისკაცები უნდა დაისაჯონ, არამედ რუსეთის ფედერაციის პოლიტიკური ლიდერები და სამხედრო მეთაურებიც, ისევე როგორც მათი მოკავშირეები. ასევე პრეზიდენტი პუტინი და მისი რწმუნებული ლუკაშენკო პასუხისგებაში უნდა მიეცენ და გასამართლდნენ სპეციალური საერთაშორისო ტრიბუნალის მიერ. ამიტომ მოვუწოდებთ ევროკავშირის ინსტიტუტებს, განსაკუთრებით ევროკომისიას, მხარი დაუჭირონ ყოველგვარი შეფერხების გარეშე შეიქმნას ასეთი ტრიბუნალი და რაც შეიძლება მალე იყოს უზრუნველყოფილი ყველა საჭირო რესურსი და მხარდაჭერა ამ ტრიბუნალის შესაქმნელად. არ გავიმეოროთ ისტორიის შეცდომები. ათწლეულების განმავლობაში რუსეთის ფედერაცია შეეძლო გადაეტანა დასავლეთის ყურადღება უშუალო სამეზობლოდან და მათი დაპყრობის სურვილიდან გლობალურ საკითხებზე. ახლა ეს შეუძლებელია. ჩვენ ვიცით ყველა სისასტიკის შესახებ, რომელიც ხდება უკრაინაში ამ საშინელი შეჭრის დროს, რაც არის ომის შემდეგი ეტაპი, რომელიც დაიწყო 2014 წელს. რუსეთი ამ ომში უნდა დამარცხდეს და რა თქმა უნდა არ დარჩებიან დაუშჯელები ის პირები, რომლებმაც დანაშაული ჩაიდინეს და ასევე გადაწყვეტილების მიმღები პირები. ემანუელ მაკრონი მართალია, უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანების პროცესი ვერ დაჩქარდა, ამის შესახებ გერმანიის კანცლერმა ბუნდესტაგის ხდომაზე განაცხადა. ოლაფ შოლცის თქმით, ევროკავშირში გასაწევრიანებლად მოკლე გზა არ არსებობს, ამიტომ უკრაინის დასახმარებლად სწრაფი და პრაგმატული გზები უნდა მოიწებნოს. უკრაინამ ევროკავშირის წევრობაზე განაცხადი შეიტანა. განაცხადის შესახებ შეფასებას კომისია ევროსაბჭოს სავარაუდოდ ივნისის ბოლოს წარუდგენს. ყველამ ვიცით, რომ ემანუელ მაკრონი მართალია, როდესაც აღნიშნავს, რომ უკრაინის ევროკავშირში გაწევრიანება რამდენიმე თვეში ან წელიწადში ვერ მოხდება. ევროკავშირისკენ მოკლე გზა არ არსებობს, ამიტომ ჩვენ ახლა კონცენტრირება უნდა მოვახდინოთ იმაზე, რომ უკრაინის მხარდაჭერა რაც შეიძლება სწრაფად და პრაგმატულად მოხდეს. ბრიუსელში სამუშაო ვიზიტს განაგრძობენ ლელოს ლიდერები. პარტიის ცნობით შეხვედრები გაიმართება ევროპარლამენტის სხვადასხვა პოლიტიკურ ჯგუფთან, მათ შორის ევროკომისიის პრეზიდენტის ურსულა ფონ დერ ლაიენის კაბინეტის და საგარეო ქმედებათა სამსახურის წარმომადგენლებთან. ჩვენი ამოცანა არის, რომ ქვეყანამ მიაღწიოს შედეგს შესაბამის ამ განაცხადის წარმატების თვალსაზრისით, იმიტომ რომ ჩვენი მთავარი გზავნილი აქ შეხვედრებზე არის ის, რომ ვინც იხეირებს იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ არ გვექნება პროგრესი, პირველ რიგში ეს არის რუსეთი. ჩვენ აქ ბევრი მეგობარი ვნახეთ საქართველოსი, ყველას სურს, რომ ჩვენ ქვეყანას ქონდეს წარმატება. როგორც არასდროს ისე არის მზად ევროკავშირი, რომ საქართველოს, მოლდოვას და უკრაინას მისცეს ახალი შანსი, მაგრამ ამ შანსს უნდა გამოყენება. ჩვენ აქ ჩამოვედით სწორედ იმიზნით, რომ უთხრათ ჩვენს ევროპელ მეგობრებს, რომ ქართველი ხალხის გადაწყვეტილებაა, რომ საქართველო გახდეს ევროპული ოჯახის წევრი. 80% ჩვენი თანამოქალაქების ხარს უჭერს ევროკავშირის ინტეგრაციას. არცერთ ქვეყანაში არ არის ესეთი მხარდაჭერა. მთავრობამ ბორჯომისგან შეთავაზება მიიღო, როგორც ეკონომიკის სამინისტროში აცხადებენ, საკითხს სწავლობენ, დასკვნა უნდა მოამზადოს იუსტიციის სამინისტრომაც და სწორედ ამის შემდეგ გახდება ცნობილი საბოლოო პოზიცია. დღის პირველ ნახევარში ბორჯომის მფლობელმა კომპანიამ განცხადება გაავრცელა და მთავრობას წილების უსასყიდლოდ გადაცემა შესთავაზა. კომპანიის ცნობით ეს ნაბიჯი ხელისუფლებას საერთაშორისო კომპანიის მართვაში მონაწილეობის მიღების საშუალებას მისცემს. განცხადების თანახმად რეგიონში ბოლო დროს განვითარებული მოვლენების გამო ბორჯომს აქვს ბიზნესის წყვეტა და იძულებული გახდა ჩამოსხმელ ქარხნებში საწარმოო პროცესი შეეჩერებინა. შედეგად 1000-ზე მეტი ადამიანი სამსახურის დაკარგვის რისკის წინაშე აღმოჩნდა. კომპანიის პოზიციის თანახმად, თუ მთავრობა შეთავაზებას დათანხმდება, IDS ბორჯომი შეძლებს ქარხნებში საწარმოო პროცესის აღდგენას და ეკონომიკური საქმიანობის განახლებას.
Surabashidzis ganshadebit mas Grigori Karasinma utkhra rom referendumtan dakavshirebit Moskavi aranaer aktivobashi chartuli ar aris. Mkhareb shori satelefono saubari rom shedga tavdapirulad rusuli medit gakhda tsnobeli. Federatsiis sabcho saertashorso sakitkhta komitetis khamtsvanelis komentaris saagento TASMA gavrtsala Karasinma ganatskhada rom mokledis saubra egre tsodebuli referendumis temaze da es aris ert-erti sakitkhi rats kartul mkhares atsukhebs. Mogvianebit es daadastura rusetan urtiertobebis sakitkhebshi premieris specialur წარმომადგენელმა ზურაბ აბაშიძემაც. Მე შეგახსენებთ ოკუპირებული ცხინვალის ეგრეთ წოდებულმა მოქმედმა პრეზიდენტმა რეფერენდუმი რუსეთთან შეერთების შესახებ 17 ივლისისთვის დანიშნა. რაც შეეხება ჩვენ სატელეფონო საუბარს, მან გააკეთა მოკლე კომენტარი ცხინვალის რეგიონში დაგეგმილ ეგრეთ წოდებულ რეფერენდუმთან დაკავშირებით. Da, tu caro, Moscovici, sacmis cuvși aria, șveni u-ar copiti de amogide gulebi și saheb, da, es, urat rebot arceba, matim hrida. Ana se vede, caro, referendum tanda ca și revit Moscovi, iar ana era actiurova și iar ari șaptule, da, ce e heba, pravi sporma ci mori și hvedra, se zise stic și aflabgas, ce întâlnitru, am vidru, alaris. Saviațiul este bisarbgenis, sakitse, al bisarbrie, sakitse, al arhizulat. Ექვსი წელი შესრულდა აფხაზეთის საოკუპაციო ხაზთან 30 წლის გიგა 4-2 სიმკვლელობიდან. Საქართველოს მოქალაქე, რომელიც გალიდან დევნილი იყო 2016 წელს ეგრეთ წოდებულმა მესაზღვრემ რაშიდ კანჯიოღლი მოკლა. ტრაგედია, რომელსაც თვითმხილველები ყავს, ოკუპირებული გალის რაიონის სოფელ ნაბაკევთან მოსაზღვრე სოფელ ხურჩაში მოხდა. 4-2 საფლავზე დღეს ოჯახთან ერთად შერიგების საკითხებში სახელმწიფო მინისტრის იმყოფებოდა. Chem șus, tavisi capana ucorda, tavisi apazeti ucorda, colotis picrov daru, apazeti dabrun de voda, tavisi lipsi gazardita, mases ver moestru magram, izdregate nebulegosru, ceni capni sa sarge blot kadat spati lipos. Ceni trei spati smiva gepti ca od hozoria, sovna stak idevert halvuta nactunot, misoja sromelic, un zimes gansat stelșia, ahalgas da vaškacis, samatlot, șetskotili, si totul izgamorat, teli kuernis, tkevilic, ta tragedia ca. Ჩვენ მთელი შემართებით, მთელი ენერგიით გავაგრძელებთ მუშაობას, ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად, ყველა შესაძლო ფორმატის გამოყენებით, ჩვენ ხელთ არსებული ყველა ინსტრუმენტის გამოყენებით, მანამ სანამ აღსრულდება სამართალი. 6 წელი გავიდა გიგა 4-2-ის სასიკვდილოების მერე გიგა გახდა სიმბოლო შეუპოვრობის, შეურიგებლობის, ოკუპაციის მიმართ და დარწმუნებული ვარ, ჩვენი გმირების სისხლი არ ჩაივლის უყვალოდ კიდევ ერთხელ. Usam zimre pe ojas, kide vertical usam zimre pe sakartvelos, am vaškacis gardatsvalebas. Tarihs socialur kselshi sakartvelos premier-ministri ekhmianeba chven viqenebt qvela shesadzlo samartlebrivu da diplomatiur instruments imisatvis rom damnashaveba kanonis sruli simkatsrit agon pasukhe chven arasoda shevegvebi danashaulebrivu okupatsias romelits sakartvelos mokhalakhebs ertmanetisgan qobs da qvelaphers gavaketebt mis mshvidobiana dasasruleblat natkvamia irakli gharibashvilis ganzkhadabashi. Ianuar-aprilie, atium schulese s-a exportat cu ernest ilma, s-a cartulos în tlian export. Samus de ciudat, mi-a tăiat sami mi-a tăiat 10% și adgina s-a cartulos a gareu vacerom, bișe s-a hăpt ține starmonat semeps, statistici s-a rănulit sam s-a huria cu ernest. Oficialul urma ce ne vlebis mihăduit, aprilie, adgilobriu exportit, exmet mi-a tăiat sami mi-a tăiat 10% de gaisarda. Საქართველოში იზრდება ადგილობრივი წარმოება და ადგილობრივი პროდუქციის კონკურენტუნარიანობა. Შესაბამისად, ადგილობრივი პროდუქცია კონკურენტუნარიანია არამხოლოდ შიდა, არამედ საერთაშორისო ბაზრებზეც. Პროდუქტების მიხედვით ადგილობრივი ექსპორტი გაზრდილია როგორც ფერაშენადნობებში, ასევე ქიმიურ სამრეწველო პროდუქტებში, წიაღისეულში და მსუბუქ სამრეწველო პროდუქტებში, ხოლო ქვეყნების მიხედვით ყველაზე მაღალი ზრდა ფიქსირდება ჩინეთში, ამერიკის შეერთებულ შტატებში, ბულგარეთში, შვეიცარიასა და თურქეთში. აპრილის თვეში ექსპორტის ზრდა 10.1% შეადგინა, მათ შორის ადგილობრივი ექსპორტი 16.3% გაიზარდა. ზოგადად ის ფაქტი, რომ ექსპორტის ზრდაში დომინანტურია არა ტრადიციულად მსხვილი პროდუქტები, არამედ სხვა პროდუქტები, მიუთითებს იმაზე, რომ ექსპორტის დივერსიფიკაცია მზარდია, რაც გრძელვადიან პერიოდში განაპირობებს უფრო სტაბილურ ზრდას.
Studenta sa inițiativă jgupma Ilie Sahamtsipo Universitetis gan finansuri documentaciis gasajaroba kidev ertkhel moitkhova. Akhal gazrdebis tkmit pirlad imaves shinarsis motkhovnit sastavlobels erti tvis cin mimartes, tuntsa dokumentatsia ver miiges. Studentebi miichneve rom sastavlobnis byudzheti arasorad natseldeba. Leonis amgvari mitko, ma chven mier gamotkhovil sajaro informatsiis damavis taobaze kida upo amqarebs ečvebs universitetshi arsebuli arajansaghe finansuri mdgomareobis byudzhetis aramiznovrivi, arakesilsindisiari da aragamjrvale tkharchus shesakhs. Chven damatebit shegvaqs tserilebi Ilia Sakhmtsipo universitetshi da movitkhovt universitetis rektorma kanonis pargelebshi umokles vadebshi mogvatsados chven mier gamotkhovili sajaro informatsia sul qopilat. Administratsiul tanamdebobebze gatsemuli kolosaruli khelkhosebis shesakhs, restoranebs da tsa ulebze umizno da kharchul tanxebs da uzarmazari premie danametebis shesakhs informatsias. Am qolapris taobaze chven informatsia ar mogvatsodes da dges khelmeoret vapirebt rom shevitanot ganxadebebi. Pirul clasalebistvis ჭადრაკი savaldebulo sagani ikneba gadaqvadeleba romelits septembridan sheva zalashi ganetlebis ministrma miigo. Aghsanishnavia rom skolebshi ჭადრაკის stavleba gatvalisinebulia evrokavshiris 2012 tslis deklaratsiitats. Ძალიან მოხარული ვარ საზოგადოებას ვაცნობო, რომ ჩემი გადაწყვეტილებით სექტემბრიდან მოსწავლეები ჭადრაკს პირველ კლასში, როგორც სავალდებულო საგანს შეისწავლიან. Როგორც მოგეხსენებათ, ჭადრაკი ხელს უწყობს მოსწავლეებში ლოგიკური, ანალიტიკური და კრიტიკული აზროვნების განვითარებას. Ჩვენი სამინისტრო ჭადრაკის ეროვნულ ფედერაციასთან ერთად უკვე აქტიურად აწარმოებს მოსამზადებელ სამუშაოებს და მე ძალიან მიხარია, რომ სექტემბრიდან პირველ კლასელები ეზიარებიან ჭადრაკის ულამაზეს სამყაროს. Მინდა მიულოცო ჩვენს პატარებს, განათლებისა და მეცნიერების მინისტრის ბატონი მიხეილ ჭმეგელის გადაწყვეტილებით 2022 წლის სექტემბრიდან პირველ კლასში სავალდებულო საგანი გახდება ჭადრაკი. Დაწყებული არის მუშაობა პედაგოგთა გადამზადების კუთხით. Საქართველოს ყველა სკოლის პედაგოგი იქნება გადამზადებული ამ წელს ზაფხულში და მე დარწმუნებული ვარ, რომ სექტემბრის თვეში როგორც მოსწავლეები, ისე მასწავლებლები მზად შეხვდებიან ამ პროცესს. Თბილისის ბაღებში აღსაზრდელთა რეგისტრაცია 3 ივნის დაიწყება. Რეგისტრაციისათვის აუცილებელია ბავშვი 1 ოქტომბრამდე იყოს 2 წლის. Იმ აღსაზრდელების მშობლები, რომლებიც ვერ შეძლებენ ბავშვის დარეგისტრირებას კონკრეტულ ბაღში, შესაძლებლობა ექნებათ 13 ივნისიდან წარადგინონ განცხადება სარეზერვო სიაში მოხვედრის შესახებ. Ამასთან რეგისტრაციის გამარტივებული წესით ისარგებლებენ უკრაინის მოქალაქეები. Საბავშვო ბაღებში სულ 16000 ვაკანტური ადგილია. Chiar băștă săhlis beneficiarii, socialul de autorul ojăci șuilebi, specialul săgantul săciurile bisecone băușebi, dedmami șuilebi, martochela șobli statusis cone mochalaketa șuilebi, ravar șuilieni ojăci bis statusis cone mochalaketa șuilebi, da sanfedrom o sanfacureta șuilebi. Sami da nativni sam de stare, am categorii băușebi registrația ganhorțiel deba. Colora ceheba sa ovaltau registrația, sa ativni sidan, atsace daitreba registrația. Parlamentul სამჯდომარე დეპუტატებთან ერთად ბოლნისი სოფელ ნახიდურში ჩავიდა. Ისინი სოფლის სკოლის მეოთხე კლასის ქართულიანის გაკვეთილის პროცესს დაესწრნენ. Ამასთან კანონმდებლებმა ბოლნისის მუნიციპალიტეტის სხვადასხვა სკოლის პედაგოგებს მოუსმინეს. Ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია გავეცნოთ ადგილზე თუ როგორ მიმდინარეობს სწავლების პროცესი, მათ შორის ქართული ენის სწავლა. Დავესწარით ქართული ენის გაკვეთილს, სადაც ძალიან კარგად მიმდინარეობს პროცესი. Ასევე შევხვდით მასწავლებლებს, სკოლის ხელმძღვანელობას და ვიმსჯელეთ ყველა იმ გამოწვევებზე, რაც აქვს ამ სკოლას და ასევე მთლიანად ჩვენს ეთნიკურ უმცირესობებს. პარლამენტის თავმჯდომარის სტუმრობა ძალიან მნიშვნელოვანია, როგორც ჩვენთვის, დირექციისთვის, მასწავლებლებისთვის, ასევე მოსწავლეებისთვის, იმიტომ რომ ეს გულისხმობს სახელმწიფოს მხრიდან პირდაპირ ჩართულობას, ასე ვთქვათ, სასწავლო პროცესში, მათი მხრიდან ყურადღებას, დაინტერესებას, ასე ვთქვათ, როგორ ვართ აქ, როგორ მუშაობთ, როგორ ცხოვრობთ. Economicii ministri business liderta federației scalebi momavlis tu ist armomadgeleb șehta ganihile საქართველოს ეკონომიკის მიმდინარე ტენდენციები დაგეგმილი რეფორმები ასევე ბიზნესის სტიმულირების სამთავრობო პროგრამები. Ვიცე-პრემიერმა და მოწვეულმა სპიკერებმა უპასუხეს ფედერაციის წევრების კითხვებსაც.
15 ქვეყანა 30 განსხვავებული ლოკაცია და ათასობით მონაწილე Highlander გრძელ დისტანციაზე ლაშქრობის გლობალური სერიის ღონისძიებებს წარმოადგენს, რომელშიც წელს პირველად საქართველოს ჩაერთვება და ადგილობრივ თუ საერთაშორისო სტუმრებს სვანეთში. მესტიაში უმასპინძლებს. Highlander-ი შეჯიბრება არ არის და ყველა მონაწილე, რომელიც წინასწარ განსაზღვრულ მარშრუტს გაივლის, Highlander-ის სტატუსს მოიპოვებს. 25-დან 27 აგვისტოს ჩათვლით საქართველოში პროექტი ორი ფორმატით გაიმართება. Ერთწლიანი მოლაპარაკებების შემდეგ მოიპოვეთ Highlander-ის საქართველოში ჩატარების ლიცენზია და ჩვენ იქნებით მე-16 ქვეყანა, სადაც ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი ჩატარდება, რაც ავტომატურად ნიშნავს სვანეთის და საქართველოს კიდევ უფრო მეტად პოპულარიზაციას, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე ქვეყნის გარეთ. დარწმუნებული ვარ, აქ ჩამოსვლის სტუმარი იქნება ეს მონაწილე, იქნება შთაბეჭდილებების ქვეშ, ну ამ თებით, ამ შესანიშნავი ბილიკებით და სტეპის განსხვავებული რელიეფით, ანუ ეს არის როგორც ალპური ზონა, ისე ტყის მასივი და მდინარეები, რაღაც პატარ-პატარა ჭაობებიც და ნუ დარწმუნებული ვარ, შთამბეჭდავი იქნება და საინტერესო ყველასთვის. Highlander George გვაძლევს უნიკალურ საშუალებას სვანეთში პოსტპანდემიურ პერიოდში გამოფხიზდეს და გამოცოცხლდეს ტურიზმი, კონკრეტულად მთის ტურიზმი და დაუბრუნდეს არსებულ ნიშნულს, რომელიც იყო პანდემიამდელ პერიოდში. ხელოვნების სასახლის ახალი სამუზეუმო შენობის პრეზენტაცია გაიმართა. ღონისძიებას პრეზიდენტი და კულტურის მინისტრიც დაესწრნენ. Ახალი შენობა კულტურის სამინისტრომ ხელოვნების სასახლისათვის 2021 წელს შეიძინა. განთავსებულია საქართველოს ხალხური და გამოყენებითი ხელოვნების მუზეუმის ის კოლექციები, რომლებიც 3 წლის წინ ხელოვნების სასახლეს გადაეცა, მაგრამ აქამდე მათი შენახვისათვის სპეციალური და უსაფრთხო სივრცე არ არსებობდა. Muzeumis საერთაშორისო დღე დაასრულეთ ხელოვნების სასახლეში არაერთი სასიამოვნო ამბით. დღეს განმავლობაში განვაცხადეთ, რომ კულტურის სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით, რომ შეიქმნა საქართველოში თანამედროვე ხელოვნების მუზეუმი. ჩვენ თქვით ისიც დღეს, რომ დაფუძნდა დღევანდელი თარიღით გამოცემული ბრძანების საფუძველზე საუკეთესო მუზეუმელის ჯილდო და სექტემბრის ბოლოს ჩვენ მუზეუმელების ასამბლეას ჩავატარებთ, სადაც 3 საუკეთესო მუზეუმელი დაჯილდოვდება. ჩვენ შევხვდით ამ ღონისძიებას განახლებული სივრცეებით, კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს მხარდაჭერით უნიკალური კოლექცია შევიძინეთ. ამასთანავე მოხდა მუზეუმისათვის ახლად შეძენილი შენობის პრეზენტაცია და დამთვალიერებელს ჰქონდა საშუალება ენახა ის უნიკალური საგანძური, რომელიც ამ სასახლეში ინახება და რომელიც არის ქართველი ხალხის კუთვნილება. საქართველო ამ სახელწოდებით ფილმის პრემიერა გაიმართა. ავსტრიელი კინოხელოვანი რაინჰარდ ფონ ტიგერი საქართველოში ფილმს 1 წლის განმავლობაში იღებდა. ნამუშევარი აღწერს ქვეყნის ისტორიას და მნიშვნელოვან მოვლენებს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, იმიტომ რომ უცხოელი ადამიანი დაინტერესდა ჩვენი ქვეყნით და იმდენად შეუყვარდა ეს ქვეყანა, რომ მან გადაიღო ჩვენ ქვეყანაზე ფილმი და აქსურული რვა ჩვენს უცხოელში და რეალურად არის ჩვენი ქვეყნის, ჩვენი კულტურის, ჩვენი ისტორიის პოპულარიზაცია და მე ძალიან მიხარია, რომ ამ პროექტის მონაწილე ვარ. მე ვარ ფილმის მთხრობელი, ვინც ესე იგი მაყურებელს გააცნობს ჩვენ ქვეყანას და თან საპასუხისგებლო თანამაყივა, რომ ძალიან კარგი ქვეყანა მოქვს და ამაყად ხვევი ჩვენი ქვეყნის სიმდიდრეზე. საქართველოში პირველად 2015 წელს ჩამოვედი, მას შემდეგ 40-ჯერ ვარ ნამყოფი. ძალიან მომეწონა და შემიყვარდა საქართველო, ამიტომ გადავწყვიტე ფილმის გადაღება. ფილმი მოგვითხრობს ისტორიას უდიდესი ანტიკური წარსულიდან დღემდე, ასევე ბერძნებზე, ძველ რომაელებზე, შუა საუკუნეებზე და თანამედროვე საქართველოს.
Lexa Toradze Didubis Panteoshi Dagrzale, Sikam de Samukal Kopane, Shudit Pilisis Conservatorie, Shigai Merta Pianistis, Sovna Spatevi Mieges, Halo, Aneba Mokala Kebeda, Umaglisitanum de Bobis Pirama. Lexa Toradze Samuz de Schratli Sasakshi. Tertuet Mais Garda Isola, Musikosi, Ateshras Utmuz de Samit Lidan, Ameriki Shertabu Statapshit, Horob de Demogoz Obda, Toradze Sakartulishi, Chamuest Veneskushi. Udidesi nanaklisi are sakartvelos tvis da ara marto sakartvelos tvis sofliyos tvis imizo ro es igo shesanishnavi pianisti da saertot ojakhi igo shesanishnavi ojakh me jer kide bavshobidan makhsos am ojakhtan urtiertoba sruliat bunebrivia ro lexos soretos eset aset ojakhshi chamoqalibda aset did musikosat da did pirovneb Conta pletniere, baram din germeșe, o hotrudita, strulia tunica lui Pirovne, ba genial lui Music Osida, dar conta strulia trasgas metari, arsenișna lui Israel, ma sa cartolul stuizda, ahal gazda cartolul Music Osida, stuizda, et mai dobro, telita obe, de fapt, eurot, ahzarda, da, și șefna cartolul samharo, oameni, este italian, ma doble vivart. Ahzarda, telipliada, Are ceul lui Musico Sebisa, are Marto Cartuele, Sarta Șorisa, Mova Ceuda, da, obisnuit Mova Ceuda, Ixene, pe Mansur, Burz, are Marto Pedagog, are Mova Damieni, Romul, Sarta Ceuda, Zandidi, Sitpo, da, Spanairi, Ravace, Siti, Qualitatea Omadzerat, Real Rot, este nici ceamul avalibă Musico Sebisa. Am întors Zandidi, Pirul Nebacavit, Zandidi, Musico Sebisa, Asta e o halambă, am drăstuis, mehualam de gem și da, băbiți.